თქვენ უყურებთ მე-9:09 საათზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ზაზა სოფრომაძე ამდრომდე მთავარ პროკურატურაში რჩება. ჩვიდმეტსაათიანი მცდელობის მიუხედავად მასთან ადვოკატი არ შეუშვეს. ცოტა ხნის წინ კი გაირკვა, რომ მან იურისტის მომსახურებაზე უარი თქვა. სოფრომაძე სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა, პირებმა გვიან, ღამით აიყვანეს. თავდაპირველად მისი ზუსტი ადგილსამყოფელი არავინ იცოდა და სხვადასხვა სამართალდამცავ ორგანოებში ეძებდნენ. მოგვიანებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინფორმაცია გაავრცელა, რომ დემოკრატიული მოძრაობის წევრი დაკავებული არ არის და მოწმის სტატუსით უნდა დაეკითხოს. რა საკითხზე მიმდინარეობს დაკითხვა უცნობი რჩება. ზაზა სოფრომაძემ ადვოკატზე უარი თავად თქვა. გადაწყვეტილების შესახებ მან დღის ბოლოს მეუღლეს შეატყობინა. თუმცა რა გახდა ამის მიზეზი, დაკავებულის ოჯახის წევრებს ჟურნალისტებთან საუბარი არ სურთ. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა 10-ზე მეტმა პირმა სახლში დილის 4 საათზე აიყვანა. სოფრომაძის ყოფილი ადვოკატის ინფორმაციით მათ დაკავების მიზეზი არაუხსნიათ. გელა ნიკოლაიშვილი მისი დაცვის ქვეშ მყოფს დაახლოებით 8 საათი სხვადასხვა სამართალდამცავ ორგანოში ეძებდა. 12 საათი განმავლობაში არანაირი მოწმის და თუნდაც ბრალდებული სტატუსის დაკითხვას არ ითვალისწინებს კანონმდებლობა. როგორც ჩანს, ხელოვნურად ბლოკავენ იმას, რომ მე მოახერხო შესვლა მასთან, იმიტომ რომ არავინ არანაირი ინფორმაციას არ იძლევა. ზაზა სოფრომაძის დაკავებას დემოკრატიული მოძრაობის წევრები პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ. ნინო ბურჯანაძის განცხადებით, წინასაარჩევნო ხელისუფლება ოპონენტებზე რეპრესიებს აძლიერებს. ეს არის მითუფრო არჩევნებამდე ორი თვით ადრე პირდაპირ ზეწოლის განხორციელება პოლიტიკურ პარტიაზე. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ ხელისუფლებას ჩვენი პარტიის და ჩვენი ძალის ეშინია. ზაზა სოფრომაძის თანაპარტიელების ცნობით, პროკურატურის თანამშრომლებს მასთან შეკითხვები ძველ საქმიანობასთან დაკავშირებით აქვთ. სამართალდამცავებმა პირველად საპენსიო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი 2006 წელს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების გამო დააკავეს. 8 თვის შემდეგ კი საპროცესო შეთანხმების საფუძველზე გაათავისუფლეს.